მოკლედ, Facebook-ი მიბლოკავს ამ ვიდეოს მერაბ დალიშვილის და ამიტომ ესეთ ექსტრემალურ სიტუაციაში ჩავწერ. მერაბმა კიდევ ერთხელ, როგორ ჩანს ესე, საქართველოს გაუმარჯოს. მადლობა მერაბ, მერაბმა კიდევ ერთხელ გვასახელა მთელი საქართველო, აი ქართველები საქართველოს დროშით. და აი ომალას მოგუდვის მერე გაიქცა, ნებართვა ითხოვა რა მაგარი კაცია და ტრამპს მიესალმა. აგე აი ხელის ჩამორთმევის კადრიც. მოკლედ მერაბმა ამ ერთი მატჩით იმდენი გააკეთა, რამდენიც მთელ საქართველოს პოლიტიკურ ელიტას არ გაუკეთებია ბოლო წლების განმავლობაში. მადლობა, მერაბი არის ნამდვილი ქართველი და გვასახელა როგორც არა მარტო სპორტსმენმა, არამედ როგორც ქართველმა და როგორც ადამიანმა. მადლობა კიდევ ერთხელ მერაბ, გილოცავ გამარჯვებას და კიდევ და კიდევ მრავალი გამარჯვება მოგველოცოს. დიდება საქართველოს, საქართველოს გაუმარჯოს.